მთელი საქართველოს მასშტაბით თითქმის ყველა მაჟორიტარულ ოლქში ჩვენი მაჟორიტარების კანდიდატები უკვე აქტიურად მუშაობენ და აქტიურად მართავენ წინა საარჩევნო კამპანიას და დღეს ჩვენ ვიწყებთ ახალ კამპანიას დაავალე მიშას. რაც გულისხმობ შემდეგს. ჩვენთვის ახლა უმნიშვნელოვანესია თქვენ რა მოლოდინი გაქვთ ნაციონალური მოძრაობისგან ხელისუფლების ცვლილების შემდეგ და ასევე უმნიშვნელოვანესია რა მოლოდინი გაქვთ უშუალოდ ჩვენი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატისგან. ამიტომ ჩვენი მაჟორიტარები აბსოლუტურად შემოივლიან ყველა სოფელს, ყველა ქალაქს, ყველა რაიონს, შეგხვდებიან თითოეულ თქვენთაგანს და უშუალოდ თქვენგან მიიღებენ დავალებებს, იმ დავალებებს თუ რომლებიც უნდა სასწრაფოდ გადაიჭრას ხელისუფლების ცვლილების შემდეგ. ჩვენ ვიცით, რომ თქვენზე უკეთ არავინ არ იცის თუ რა პრობლემებია დღეს თქვენ სოფლებში, თქვენს ქალაქებში და რა არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი, რომ გადაიჭრას ძალიან უსწრაფესად და ჩვენ ვდებთ პირობას, რომ ხელისუფლების ცვლილების შემდეგ სწორედ ეს თქვენი რჩევები და თქვენი დავალებები იქნება ის გზამკვლევი, რომელთაც უნდა დავიწყოთ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ყველა აბსოლუტურად იმ ყველა პრობლემის გადაჭრა, რომელიც თქვენ დღეს გაწუხებთ. ეს დავალებები აბსოლუტურად ყველა გადაეცემა ჩვენი პრემიერობის კანდიდატს და შემდგომ უკვე მიხეილ სააკაშვილი თავად მოგახსენებს თავის მოსაზრებას და თავის გეგმას იმის შესახებ, თუ როგორ უნდა გადაიჭრას ყველა ის პრობლემა, რომელიც დღეს დაგროვილი არის მოსახლეობაში. ჩვენ ერთად უნდა ავაშენოთ მდიდარი საქართველო ძლიერი ოჯახებით და ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ჩართულობა ამ პროცესში, ამიტომ ველით თქვენგან დავალებებს.